პოლიტიკური პროცესების გადატანას პარლამენტში შესული ძალების ხდომათა დარბაზში ცდილობენ. არდადეგების შემდეგ მე-10 მოწვევის პარლამენტში პირველი ცხარე დებატები შედგა. ოპოზიციის ახალმა დეპუტაციამ, როგორც ჩანს, ძველი ქართული ოცნების მიმართ კრიტიკული პოზიციების გასაჟღერებლად უფრო გაათამამა. მართველი პარტიის პოლიტიკური ლექსიკონი კი ისევ 9 წლის ირგვლივ ტრიალებს. ჩვენი კორესპონდენტი მარტა ქურასბედიანი მოგუყვება ახლა დღევანდელი დებატების დეტალებს. თითქმის 7-თვიანი პაუზის შემდეგ ოპოზიციის ნაწილმა გადაწყვიტა, რომ ცხარე ოპონირება გაუწიოს ქართულ ოცნებას, ისინი ვინც საკანონმდებლო ორგანოში შევიდნენ, დღეს მათი პოლიტიკური ტრიბუნა გამოიყენეს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაეკრიტიკებინათ ქართული ოცნება, თუმცა ამ მიმართულებით მათ არც ოპონენტები ჩამორჩნენ, აქტიურობდა ირაკლი ზარქუა, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის კრიტიკას დაუთმო. მისთვის განკუთვნილი დრო და დღეს ნაციონალური მოძრაობის მაგივრად ყოფილ პარტიის დაცვა სალომე სამადაშვილმა რამდენჯერმე, სადაც ხარე იყო დებატები, შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო პირველი პლენარული სესია მე-10 მოწვევის პარლამენტში, როდესაც ერთგვარი პარლამენტის სრულფასოვნების სურათის დანახვა შეეძლო. საზოგადოებას დეტალებს კი უკვე ნახავთ სიუჟეტში. ბატონ ელისაშვილს მიმართავ. აი თქვენ შორის რო არის ცარიელი ეხა თავისუფალი ადგილი, აი იქნებიან ცოტა ხანში ჩამწკრივებული ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. აი სულ მოკლე პერიოდში. პოლიტიკური ბოიკოტის შემდეგ სხდომათა დარბაზში შესული ოპოზიცია ხელისუფლების პირისპირ აღმოჩნდა. პოლიტიკური განცხადებებისთვის გამოყოფილი დრო ქართული ოცნების დეპუტატებმა ოპონენტების მწვავე კრიტიკით დაიწყეს. რადიკალური ოპოზიცია ცდილობს საზოგადოება კიდევ შეცდომაში შეიყვანოს და თითქოს რაღაც სტრასბურგში თურმე სარჩელი შეაქვს შეიტანის, ესე იგი უგულავაც ძალკე, ვიცით უგულავ რომელი 48 მილიონი რო დაომტკიცეთ რომ მოიპარა. სააკაშვილი საქართველოს წინააღმდეგ იკანონმელია ჰოის აუცრება ბოლოს საქართველოს წინააღმდეგ მეო რაშუაში ვარო. აკო იქო ხალხი რომ მიაგდო, ჯერ რომ მოუწოდა რომ შევარდით და მერე მიაგდო ხალხი და გვერდზე გადგა. დაპირისპირებამ პიკ სალომე სამადაშვილის და ირაკლი ზარქუას დებატებისას მიაღწია, რომლის მთავარი თემა ციხიდან პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და პოლიტიკურად მოტივირებული საქმეების შეწყვეტა იყო. დამშვიდეთ, თუ შეიძლება, მესმის რომ ძალიან რთული მდგომარეობა შეექმნა ქართულ ოცნებას. მოგიწეათ ორივე პოლიტპატიმრის გათავისუფლება და წინას ხდამაზე მე ამ პარლამენტიდან მივესალმე გიორგი რურუას გათავისუფლებულს, დღეს მივესალმები ნიკა მელიას. ოპონენტებს შორის დაპირისპირება ამით არ დასრულებულა. მმართველმა პარტიამ საპარლამენტო არჩევნების შემსწავლელ დროებით საგამოძიებო კომისიას ვადა ერთი თვით გაუხანგრძლივა, რასაც ოპონენტების მხრიდან წვავე განცხადებები მოჰყვა. 6 თვე ეს ქვეყანა, ეს საზოგადოება ისმენდა ერთი და იგივე ნარატივს. 6 თვე დილიდან საღამომდე დღემდე კიდე გრძელდება ეს ნარატივი, ტოტალურად გაყალბებული, მერე იყო გაყალბებული, მერე იყო ცოტა გაყალბებული. ეხლა საერთოდ ვერ ხვდები რაზე არის საუბარი. ისეთი დაბეჭდილება მაქვს, რომ დაახლოებით ეს თემა გადის იქ, რომ უნდა გამოცხადდეს ამნისტია. მე მომესმა ბატონი პაპუაშვილისგან თუ რაღაცა მცდელობები გაქვთ აქ, რომ გამოაცხადოთ, რომ მიშელის დოკუმენტი კი კარგია, მაგრამ ჩვენ თურმე აქ ჩვენ კონსტიტუციას და კანონებს უნდა მივხედოთ. ეხლა რომ მოგვიწოდებთ დღეს საგამოძიებო კომისიაში შემობრძანდითო, არ გჭირდება თქვენს მიერ თქვენივე მოპარული არჩევნების მერე გასალამაზებლად შექმნილი რაღაცა საგამოძიებო კომისია. გითხრეს თქვენ როგორი არჩევნებით ჩაატარეს ლეგიტიმურობის ზღვარზე და ისიც გითხრეს, რომ ესეთ არჩევნებს ვეღარ ჩაატარებთ ამ ქვეყანაში. ოცნებას დღეს პირველად და ღიად პარტია გირჩის და მოქალაქეების წევრებით დაუპირისპირდნენ. როგორც ჩანს, დეპუტატების პოლიტიკური გამბედაობა ოპოზიციის ცარიელის კამების შევსებამ გამოიწვია. რა უნდა გააკეთოს საგამოძიებო კომისიამ ისეთი, რომ რაც ან უროდ ამ კონტექსტიდან ან უაზრობა არ გამოდვიდეს საბოლოო ჯამში და ან არ ეწინააღმდეგებოდეს ამ დოკუმენტს, ასეც ხელი მოვაწერეთ. აი რა იქნებოდა წარმატებული შედეგი ამ კომისიის და საერთოდ რამდენად საჭიროა ამ რეალობაში ამ კომისიის არსებობა? ამ კომისიით რისი მიღწევა უნდა ქართულ ოცნებას ვერ ხვდები. დაამტკიცოს, რომ მართლები არიან. ამას ვერ დაამტკიცებს, იმიტომ რომ შარლ მიშელის დოკუმენტში წერია, რომ ამის დაამტკიცება არ არის პოლიტიკური შეთანხმების საგანი. მიშელის დოკუმენტის ერთგულებად საჭიროა და მხოლოდ დეკლარირება არ არის საკმარისი. ჩვენ ამიტომ შემოვედით პარლამენტში. ყოფილ კოლეგებს ერთგულების მნიშვნელობა დღეს არ მაზახვლედიან მას შეახსენა, თუმცა მას ვალში არც ქართული ოცნება დარჩა. ქართული ანდაზა გვაქვს ჩვენ.
კატა ვერ შეწოდა. აი ამას მაგონებს რა. ბატონ ახვლედიანს მინდა უპასუხო. ბატონო რამას თუ არმას უკაცრავთ. უყურეთ თქვენ ახლა 2012 წელს ჩვენს ნავში იყავით. ეკრე მახსოვს ყოველ შემთხვევაში გადმოცემით. ერთი ორჯერ ყავხართ ნანახი. როგორ აქვეპტით ივანიშვილს და ქართულ ოცნებას და როგორ გმობდით და სწორად გმობდით სააკაშვილს და მის პარტიას. ოცნების რიგებში იყვნენ ისეთები, ვინც სიტუაციის განმუხტვა და ხუმრობას ცადეს. ჟურნალისტებმა შეიძლება ეს ხუმრობა სერიოზულად აღიქვან, მაგრამ მიხუმრებ. ბატონო გივი, და პარლამენტის წევრებო, მე წინადადებით შემოდივარ, კომისია კი არ გაუქმდეს. კომისიას ვადა გაუგრძელდეს წლის ბოლომდე, უბრალოდ სახელი შეუცვალოთ. თუ ამას ქვია ადგილობრივი მისი 2020-ის 31 ოქტომბრის გაყალბებული არჩევნების შემსრულებელი კომისია, ამ კომისიას დავარქვათ 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის გაყალბების შემსრულებელი კომისია. ქართულ ოცნებას დღეს გიორგი გახარიას გუნდიც დაუპირისპირდა და ყოფილი კოლეგები პოლიტიკურ დევნაში დაადანაშაულა. ღიად, საჯაროდ და შეიძლება ითქვას სამოგალითოდ ამ ადამიანების შევიწროება კეთილსინდისიერი საჯარო მოხელეების პოლიტიკური ნიშნით შევიწროება და მათი სამსახურიდან გათავისუფლება. უბრალოდ ძალიან სამწუხაროა და ჩვენი მოქალაქეებისთვის უკიდურესად იმედის გამაცრუებელია, რომ მსგავსი მეთოდების გამოყენებით ხელისუფლება უფრო მეტად ემსგავსება მის წინამორბედს. პარტია ან ახალშექმნილი ჯგუფი ცდილობს თავისი ადგილის დამკვიდრებას პოლიტიკურ სივრცეში, აქ ასე ვთქვათ, გასაკვირვი არაფერი არ არის, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენ უნდა ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა ყველამ რეალურად შევაფასოთ. მე-10 მოწვევის პარლამენტში ეს იყო ყველაზე ხმაურიანი სხდომა. როგორც ჩანს, ოპოზიცია მუშაობის აქტიურ რეჟიმში გადადის და ქართული ოცნებისთვის დისკომფორტის შექმნას ცდილობს.